მამას ვეძახდი ნორჩქიმიკოს. Და რატომ? Იმიტომ რომ მამა გარდა იმისა რომ სულ სტუმრები ყავდა და სულ სუფრა იყო ჩვენ ოჯახში გასული, თვითონ უყვარდა რაღაცა სასმელების მომზადება. Და ჩვენ გვაქვს შემორჩენილი აი ეს ძალიან საინტერესო ბოთლი, რომელშიც არის სითხე. Mi არ ვიცი ეს სითხე რისგან შედგება, აი ეს რაღაცებს ასხამდა, რაღაცებს კრიდა, რაღაც გემოებს აძლევდა და მე თავის მეგობრებს ასმევდა. განსაკუთრებით იმ პერიოდში, როდესაც თავად უკვე აღარ ესმეოდა ინფარქტის დროს და სულ რაღაცა სასმელზე პატიჟებდა თავის მეგობრებს და აი ეს დაგვრჩა და აი ესეთ გას უკვე 35 წელია ეს ასე. Ne-a chemat, ce nu-i